Prezident Democrat Ivano Merabishvili sașel așrulubi sistema și arsebuli mdromareobit dainteresebă surcheven. Tamas Barturadzis mit 2008 წლიდან პატიმართა გარდაცვალების სტატისტიკა ყოველწლიურად იზრდება. Prezident Democrat Ivano პენიტენციალურ სისტემაში სამედიცინო მომსახურების ხელმოუწოდებლობაზე საუბრობენ და აცხადებენ რომ სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში განუკურნებელი სენი დაავადებათა რაოდენობა სადან დაშორიცხვს მიაღწია. Cristian Democratebi როგორც ყოველთვის დღესაც ვაპროტესტებთ იმას რაც ხდება დღეს ქართულ პენიტენციალურ სისტემაში ხდება ის რომ ყოველწლიურად მატულობს სიკვდილიანობა ყოველწლიურად მცირდება სასჯელის გადაბადების ინსტიტუტი და ყოველწლიურად თანდათან ირღვევა პატიმართა უფლებები ციხეებში.